სამოციკულო ეკლესია 25 მარტს ავტოკეფალიის აღდგენის დღეს აღნიშნავს. ამ თარიღთან დაკავშირებით ყველა მოქმედ ტაძარში სადღესასწაულო წირვა ან პარაკლისი აღევლინა. მეოთხე საუკუნის დასაწყისში, სანამ აღმოსავლეთ საქართველოში ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგიად გამოცხადდებოდა, დასავლეთში, კერძოდ ბიჭვინთაში, საეკლესიო იერარქია უკვე არსებობდა. პირველ მსოფლიო კრებას ესწრებოდა ბიჭვინთის ეპისკოპოსი. მეოთხე საუკუნის დასაწყისშივე რომში ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგიად გამოცხადდა. ქართულმა მართლმადიდებელმა ეკლესიამ ავტოკეფალია ანტიოქიის ეკლესიისაგან 457 წელს მიიღო. რუსეთის იმპერიამ კი საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალია 1811 წელს გააუქმა. 19 საუკუნის დასაწყისში მეფის რუსეთმა ორი უმძიმესი პოლიტიკური დარტყმა მიაყენა ქართულ სახელმწიფოს. პირველ 1801 წელს გააუქმა ქართული სახელმწიფოებრიობა და ბაგრატონთა დინასტია დამხობილად გამოაცხადა და მეორე 10 წლის შემდეგ 1811 წელს გააუქმა ქართული ეკლესიის ავტოკეფალია, ანუ დამოუკიდებლობა და ის იგი რუსეთის სინოდს დაუქვემდებარა. ჩვენ კათოლიკოსის ნაცვლად დაგვინიშნეს ეგზარქოსები, რომლებიც დაწყებული თეოფილაქტე რუსანოვით ცალკეული გამონაკლისების გარდა თითქმის ძირითადად ყველა რუსოფილები და ქართველმოძულეები იყო. ბრძოლა ქართული ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენისათვის საუკუნეზე მეტი ხანს გრძელდებოდა და საბოლოოდ დაგვირგვინდა 1917 წლის 12 მარტის საეკლესიო გადაწყვეტილებით, ახალი სტილით 25 მარტის გადაწყვეტილებით, როდესაც აღდგენილი იქნა ქართული ეკლესიის ავტოკეფალია. მე-19 საუკუნის დასაწყისში საქართველო სულ რაღაც 10 წელიწადში დაკარგა საქართველოს პოლიტიკური დამოუკიდებლობა და ასევე დაკარგა საქართველოს სულიერი დამოუკიდებლობა. ანუ საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია გაუქმდა ცნობილი მოვლენების გამო. რუსეთის სამეფო ხელისუფლებამ გააუქმა ჯერ საქართველოს დამოუკიდებლობა და შემდგომში პატრიარქი ანტონ მეორე გაიწვიეს რუსეთში და გაუქმდა საქართველოს ეკლესიის დამოუკიდებლობა. სამღვდელო დასმა სვეტიცხოველში მოიწვია საგანგებო კრება, სადაც გამოცხადდა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენის შესახებ. დიდი ხნის გაუქმების შემდეგ საზეიმო ვითარებაში აღდგა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია. ეს არის უდიდესი დღე, უმნიშვნელოვანესი საქართველოს ეკლესიისათვის და ზოგადად საქართველოს სახელმწიფოსათვის. საქართველოს ეკლესიის თვითმყოფადობისათვის, გაძლიერებისათვის ძალიან დიდი მნიშვნელობა გააჩნდა აი ამ დღეს და ყველას ულოცავ ზრუნვით საქართველოს დღევანდელ დღესასწაულს. ავტოკეფალიის აღდგენამდე რუსეთის სინოდი ქართულ ეკლესიას ეგზარქოსების მეშვეობით ხელმძღვანელობდა. ქართულმა ეკლესიამ დამოუკიდებლობა 1917 წლის 25 მარტს აღადგინა. სამოციქულო ეკლესიამ 16 წლიანი იძულებითი შუალედის შემდეგ კვლავ აირჩია კათოლიკოს პატრიარქი. ეს პატივი და ჯვარი წილად ხვდა ავტოკეფალიისათვის დაუცხრომელ მებრძოლს, კირიონს, რომელიც შემდგომ ვერაგულად მოკლეს მარტყოფის მონასტერში. 1917 წელს ეკლესიის დამოუკიდებლობა ყველა მართლმადიდებელმა ეკლესიამ ცნო, თუმცა ეს წერილობით დადასტურებული არ ყოფილა. რუსეთის ეკლესიამ საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია მხოლოდ 1953 წელს აღიარა. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის უშუალო მონდომებით კი მსოფლიო საპატრიარქომ საქართველოს ავტოკეფალია ოფიციალურად 1990 წლის 4 მარტს აღიარა. დღევანდელი დღე განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია ყოველი ქართველისათვის. 1917 წლის 25 მარტს სვეტიცხოველში გამოაცხადეს საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია. როცა საუბრობთ საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიასთან დაკავშირებით, უნდა ვახსენოთ ის დიდებული მამულიშვილები, რომლებიც დაკავშირებული არიან ამ ფაქტთან. უპირველეს ყოვლისა ეს ბრძანდება წმინდა გრიგოლ ხანძთელის მიერ აღზრდილი 10 საუკუნის მოღვაწე, აწყურის ეპისკოპოსი ეფრემ მაწყვერელი. ასევე კათალიკოს პატრიარქი წმინდა ამბროსი ხელაია, კირიონ საძაგლიშვილი, ქუთათელი მიტროპოლიტი ანტონ გიორგაძე. ჩვენმა წინაპრებმა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია მოიპოვეს ბრძოლით, შრომითა და მოწამებრივი სისხლით. მართლმადიდებლობის დღესასწაულის დღეს კონსტანტინოპოლის მთავარეპისკოპოსმა და მსოფლიო პატრიარქმა, ყოვლადუწმინდესმა დიმიტრეოსმა, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ილია მეორეს, საქართველოს უწმინდესი მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალიის ცნობისა და მტკიცების და საქართველოს უწმინდესი ეკლესიის მეთაურის საპატიო ტიტულის ცნობისა და ბოძების სიგელები საზეიმო ვითარებაში გადასცა. ეს იყო ქართული ეკლესიის
დამოუკიდებლობის საბოლოო აღიარება. 1990 წელს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქთან ერთად იმყოფებოდა დელეგაცია კონსტანტინოპოლში, დღევანდელ სტამბოლში და საზეიმო ვითარებაში გადმოეცა საბუთი საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის ცნობის შესახებ. იქ იმყოფებოდა ჩვენი ეპარქიის მღვდელმთავარი, მაღალყოლადო სამღვდელოესი მიტროპოლიტი მეუფე კალისტრატე და მას ხვდა წილად, რომ მისი მარჯვენით ჩამოებრძანებინა საქართველოში ეს უდიდესი მნიშვნელობის მქონე დოკუმენტი. მისი ასლები ყველა ეპარქიაში და ჩვენს ეპარქიაშიც ინახება. ეს არის ისტორიული დღე, ეს არის დიდი დღე ჩვენი ეკლესიისათვის, ჩვენი ეკლესიის გამარჯვების, აღიარების დღე არის დღევანდელი და ყველას გილოცავთ. საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენიდან 1917 წელს 100 წელი გავიდა.